უახლესი ისტორიიდან სხვადასხვა მთავრობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს საჯარო მოხელეების მიერ თანამდებობრივი მდგომარეობის ბოროტად გამოყენების არაერთი მაგალითის გახსენებაა შესაძლებელი. შორს რომ არ წავიდეთ, მსგავსი რამ არც დღევანდელობისთვისაა უცხო. ახლა ჩვენ ერთ პარადოქსულ ამბავზე მოგიყვებით. ერთი შეხედვით სამეზობლო დავა რომ ქვია მიწის ნაკვეთზე, თუმცა ამ ისტორიაში არის მნიშვნელოვანი დეტალი, რაზეც ყურადღების გამახვილება ღირს. რაც არ უნდა გასაკვირად მოგეჩვენოთ, საჯარო მოხელემ საკუთარ თავს განცხადებით მიმართა, თავადვე განიხილა და თავადვე გამოსცა საკუთარი თავის სასარგებლო ბრძანება. პარადოქსია, მაგრამ ასე მუშაობს სისტემა, რომელსაც ბრალდების ადრესატი კანონის სახელით ხსნის. ამ ტერიტორიაზე ხელვაჩაურში, სოფელ ჭარნალში წლების წინ საცხოვრებელი სახლი იდგა, სადაც გიგა გორაძე ოჯახთან ერთად ცხოვრობდა. აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებულ პირებს სახელმწიფომ 1994 წელს საკარმიდამო მიწის ნაკვეთი გამოუყო. მისცეს სახლის მშენებლობის უფლებაც. ასე ჩადგეს სახელდახელოდ ამ ტერიტორიაზე პატარა ქოხი. ხელი მიჰყვეს სოფლის მეურნეობასაც. ჩემი ოჯახი გადავიდა სოხუმში საცხოვრებლად. დაუტოვეს მთავრობას, ანუ კოლმეურნეობას იმ დროს 1 გექტარი მიწა იმის თაობაზე, რომ თუ როდისმე მოbrunდებოდა ჩვენი ოჯახის წევრი რომელიმე, დაებრუნებიათ 2500 კვადრატი ფართი. ომის მერე გადმოვედით ისე უკან, კოლმეურნეობამ გამოგვიყო 2500 კვადრატული ფართი, სადაც ავაშენეთ სახლი და ცხოვრობდით. ჩვენი რესპონდენტის მონათხრობით ვარკვევთ, რომ წლების შემდეგ ოჯახი დროებით საცხოვრებლად ევროპაში გადავიდა. დაბრუნების შემდეგ კი როგორც გიგაყვება, სახლი აღარ დახვდა. მეტიც აღმოაჩინა, რომ მისი ოჯახის საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთი ამავე სოფლის მცხოვრებს ხელვაჩაურის მერიის წარმომადგენელს ჭარნალის ადმინისტრაციულ ერთეულში, ნუგზარ აბაშიძესა და მის ძმას თამაზ აბაშიძეს თანამდებობრივი მდგომარეობის ბოროტად გამოყენებით საკუთრებაში დაურეგისტრირებია. ოჯახმა პროკურატურას მიმართა და სამართლებრივი დავა დაიწყო. მაჩემი და ჩემი ძმა 2002-ში წავიდა ევროპაში. 2004-ში გარდაიცვალა ბებიაჩემი. მე რო დავასაფლავეთ, მეც მომიწია წასვლა და 2013-მდე მე საქართველოში არ ყოფილი ვარ. რო ჩამოვედი, უკვე დაგვხვდა ეს ამბავი. 1000 კვადრატი რასაც გადავხედეთ საბუთებით 1000 კვადრატი ქონა მის მითვისებული ნუგზარ აბაშიძეს, 1000 კვადრატი ქონა გასხვისებული და სადაც სახლი იდგა, იმას დაარქვა გზა. ისე გამოვიდა სიტუაციიდან გამომდინარე, რომ მე, როდესაც აქ ცხოვრობდი და სახლი მქონდა, დღეს არაფერი არ გამაჩნია და არაფერი არ მეკუთვნეს. მამაჩემმა დაიხირავა ადვოკატი, ამოვიღეთ ეს საბუთები და მე კიდე მეგობრულად მივედი და უთხარი. მე უთხარი, ერთად ცხოვრობდით, მეზობლები ვიყავით, მე უთხარი და მეზობლურად, მეგობრულად მოვრიგდეთ, მე უთხარი, რაც მithვისებული გაქვს, იმის ნახევარი დააბრუნე და არჩენი ყველაფერში კარგოს მეთქი, მაგრამ იძახის, რომ საბუთები ჩემია, კანონიერად მაგ ყველაფერი გაკეთებული და თქვენ არაფერი არ გერგებათ. ეს ის დოკუმენტია, რომელიც საჯარო რეესტრში მიწის ნაკვეთის დარეგისტრირების საფუძვლადაა მითითებული და მას ხელს ნუგზარ აბაშიძე აწერს. გამოდის, რომ ხელვაჩაურის მერიის წარმომადგენელმა ჭარნალის ადმინისტრაციულ ერთეულში განცხადებით საკუთარ თავს თავადვე მიმართა, თავადვე განიხილა და თავადვე გამოსცა საკუთარი თავის სასარგებლო ბრძანება. არადა მას ამ დროს კანონი თვით აცილებას ავალდებულებდა, რაც არ გააკეთა. მონიჭებული უფლებამოსილების საფუძველზე შევისწავლე და დავადგინე, რომ მოქალაქე ნუგზარ აბაშიძის წარდგენილი დოკუმენტაცია საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში, სოფელ ჭარნალში მდებარე უძრავ ნივთზე 1000 კვადრატული მეტრი სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთზე დასტურდება უფლების დამადასტურებელ დოკუმენტსა და საკადასტრო აზომვით ნახაზზე ასახული სარეგისტრაციო უძრავი ნივთის იდენტურობა. გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე ადვოკატმა შოთა ჯიბლაძემ სატელევიზიო კომენტარის გაკეთებისგან თავი შეიკავა. პროკურორის სახელზე დაწერილ განცხადებაში კი აღნიშნავს, რომ ნუგზარ და თამაზ აბაშიძეების მიერ სხვისი საკუთრება უკანონოდაა მითვისებული თანამდებობრივი მდგომარეობის ბოროტად გამოყენებით. თავად ნუგზარ აბაშიძეს ასე არ მიაჩნია. ადრესატი ბრალდებებს უარყოფს, ამბობს, რომ აღნიშნული მიწის ნაკვეთი მისი ოჯახის საკუთრება იყო და გაუგებარია, რის საფუძველზე ედავებიან გორაძეები. აბაშიძეს უხერხულობას არც ის ფაქტი უქმნის, რომ ბრძანება საკუთარი თავის სასარგებლოდ თავადვე გამოსცა. ჩემი საკუთრებაა, ჩემი ოჯახის საკუთრებაა. რაც შეეხება გიგო გორაძის მიწას, ჩემი საკუთრების ზემოთ არის გზა. გზის ზემოთ იყო გიგო გორაძის მიწას, სადაც ჰქონდას ეგრეთ წოდებული ხის ქოხი. და ჩემთან, რატო აქვს სადაო გიგო გორაძეს, ჩემთვის წარმოუდგენელი. თქვენ როგორ დაირეგისტრირეთ ეს მიწა? როდის დაირეგისტრირეთ? განცხადებით მიმართეთ საკუთარ თავს და დაირეგისტრირეთ მიწა? 2017 წელს. ანუ თქვენ თავს დაუძებთ? მე და ჩემს ძმას. ანუ განცხადება ვის დაუძებთ? დიახ, მე ვამუშავებდი ამას, ჩემი მშობლები, ჩემი ოჯახი ამუშავებდა ამ მიწას, დაახლოებით 50 წელზე მეტიას. ამუშავებდით კი, მაგრამ საკუთრება თუ იყო?
თქვენი საკუთრებაში. სარგებლობაში იყო ჩემის, დიახ. რომელსაც მამაჩემის მიერ გაშენებული მანდარინის ბაღი იყო იქვეს და როგორც კანონიერად დავარეგისტრირეს. როგორ? კანონის შესაბამისად. როგორ მოახერხა საჯარო მოხელემ თავის სასარგებლოდ ბრძანების გამოცემა? რატომ დაურეგისტრირა ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის მერიის აღიარების კომისიამ მიწის ნაკვეთი და რატომ გამოიჩინა სახელმწიფო მზერელი და დაუდევარი დამოკიდებულება? კითხვებზე პასუხები ვერ მივიღეთ. ხელვაჩაურის მერია დღესაც დუმს.